გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ ნორიოს პირველ ოლიმპიადას. არ არსებობს ადამიანი უკვე პრაქტიკულად, ვინც გვიყურებს და არ იცის, რომ ჩვენი წარდგენი არის ბედსონ სპორტი. მეგობრებო, ვისი ნავიც როა პირველი, ის მოიგებს სამ ქულას. წავიდა! 3 2 1, წავიდა! აბა, ჩემი დაწინაურდა. ჩემი ლურჯი მარგალიტი. მიდი. რა ჩემი. წამო, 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 წამო. გაიცი, აუ, რა სახეს ვახევ? მოდი, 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 მოიქოქე, მოიქოქე. არა, არა. ჩაობიდი წავე მგონი. დააჭირე, ბიჭო, მაგი ჩემსას გადაუღე, გამოყირავდა ჩემ. აი ეგრე გამოიღე. გაუშვა ჩემი. კარგი ხარ, კარგი ხარ. ჯერ გაიჭერა. გაიჭერდა. არა, შენ შეგეცი. ამოატრიალე ჩემი შეჩება. კოპასავს ეუშავა. არა, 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 ბიჭო, რა გზა აირჩია ჩემმა. დავაი, გავაჩერე, გავაჩერე. აუ, ამოყირავმა ცოტნე გამართო. გაიცა, მიდი, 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 მიდი. აქეთ წამოდი, აქეთ, აქეთ. აქეთ, აქეთ, აქეთ. დაიხარ. დაიხარ. აბა რა. გუნდის კაი რა. აუ, სად გაიჭედა? ჩემი ნახ სად არის? შენი ვაკსავი. მიდი, მიდი, ის რას მოდის? აბა ხუშლი იმას უშლი. მოვიდე? მე მივიდა აბა. ხო. შო, ჩემი მესამე. წადი, პროსტა მაინც მიდით, ო, დავფიქსირდეთ. რა კარგად დავიწყეთ, არა. შენმა მსუქანმა ბაყაყმა გამჭედა. ისა მეც რო მეორე ჩელენჯი არის ოთხკარიანი ფეხბურთი. პირველი ვინც გაუშვებს ხუთ გოლს მიდის, წავიდა. აბა რატო გაცხეთ ერთმანეთს? რა გინდა? ეს ბურთი გავიდა ხო? არა, არა, შეგიძლია გააგრძელო. წადი იქით ქენი. რატო იმას მიშვები თქვენ? აი, აუ რა დებილი ვარ. ვა. არა! ცოტა გამოიტანა. ოპა! ოთხი. ცოტნეს აღარ დაურტყა, ცოდო. ოპა, გუნდიშა! ოპა, გუნდიშა! ო, დავიღალე ჩემი. ჩემამდე რომ მოვიდეს შეიძლება? ოპა, ცოტნე გავარდა. გავარდა, დაიცა, დაიცა, დაიცა. ერთი. ეგ არის! ვა. ოპა! შენი ბოლო ბურთი რა. ოპა! გავარდი? ვა. გავიდა. შეჩერა, კნოს აძლევ ასე? არა, კნო ხო ძალიან საკაიფოდ არის. აუ, რა იყო? ოპა! ოპა, მორთა ხო? არა, არა, არა. ეს იცი. გაუშვა ეხა დავლაპ. არა, ეგ არის. ეხა კნო მორჩა წე. ვა! ოპა! დამიხულა. ვა, მოკლედ. შემდეგი ჩელენჯი დრონით ბუშტების გახეთქვა. ოპა! ქარმა, ეხლა დაუბერე ქარმა. გაგექცა? მეტია სტუმი. პაპა. ე, ზომო რა, ადი. კომისიაზე წავიდა. მაღლა ხარ, მაღლა ხარ. არის ერთი. პირდაპირ უნდა შეესრულო, თორე შენ შემა. მესამეც კნო, მესამეც. ოთხი ბუშტია სულ, ხუთი წუთია გუნდისას, რამდენ ბუშტსაც გახეთქავს ლიდერბორდში იმ ადგილს დაიკავებს. ოპა! ჩაითვალა. ერთი. მოდი აყენე, მალე დრო მიდის. თვალში არ გაირტყევ ეგ. შენი გადავაჭინე. იმენა მატადორია. ოპა. ეს მეორე ჩაყოლავებნა. გადაღალებაზე რომ გადახვიდე. ოპა! არ ვიცი უყარება, ხო ნაბოზარმა. ე გაირა. ზუსტად თავიდან უშველა. გეინინგი გამამაჯება. ოპა! გუნდიშამ გაასხა. მესამე ჩამოყალიბდა და ჩაიწვა. ორი ბუშტი, ორი ბუშტი. 2-2. 1 2 3 4. ეს ერთ ჩამოვარე. კიდე გაიბანდა. კიდე ის რამდენი ხანია მიდის? ჩერდი ერთ ადგილას შენი უკვე დავატი. ხო, დაგედო. როდი არ შევეხე, მაგრამ ითვლება შენ. არა, არა, კი. ეგ ორი. გაიხარწო! წავიდა დრონი პროსტო სადღაც გარავა. არა, გადარჩა შეჩემა. გავახსენე. წამო, ეს ერთი კაი იყო. აი, ერთი ჩამოყალიბდა. ოპა. ე, კარგი რა ვლად რა. ჩემი კარგი მოტყა. ეს მეორე ბიჭო, აქ, მაგრამ არ სკდება. აუ, აუ, დაბრუნე, დაბრუნე. მე არ გამოცდება იქ, რა ვქნა. რო გავარდა დრონი. რა, ანუ დრონს ვერ ატარებს, მე მგონი კატერს ატარებს კარგად. შემდეგი ჩელენჯი არის ფრიზბებით ჩვენი სპონსორის 5-დან 0-ის ქილების ჩამოგდება, მაგრამ სანამ გადავალთ ამ ჩელენჯზე, მადლობა გადავუხადოთ ჩვენ სპონსორს TBC-ს, რომელიც დიდი ხანია გვეხმარება ვიდეოების გადაღებაში. და TBC-ს ბევრი საინტერესო პროდუქტი აქვს, მაგრამ ერთ-ერთი არის ჩვენი საერთო მიზანი, რაც მოგესალმებით, ჩვენც გავაკეთეთ, ვაგროვებთ ფულს, რომ ოქტობასი შევიძინოთ და რაც შეეხება ეტაპს, რა ეტაპზე ვართ, რომ მანქანებს ვათვალიერებთ უკვე და რაღაც ვარიანტები გამოჩნდა. ხო, ჩემი აზრით შევარჩიეთ უკვე ერთი ძალიან კარგი ვარიანტი, რომელსაც მალე იხილავს მაყურებელიც. ოღონდ კარგ ისეთ მდგომარეობაში, როგორც გვინდა რომ ჩვენ იყოს. ხო, მიზანი შეიძლება ბევრნაირი იყოს, შეიძლება სამოგზაურო იყოს, შეიძლება რაღაცა ქორწილს გეგმავდეს და ამის გაკეთება TBC Mobile ბანკიდან შეგეძლიათ. აირჩიოთ შაბლონი, მოიწვიოთ ნებისმიერი აპლიკაციის მესენჯერის ან მეილის მეშვეობით თქვენი მეგობრები და დააგროვოთ ერთად ფინანსები, ასე ვთქვათ, რომ მერე ერთად აიხდინოთ მიზანი. მაგალითად, აი ეს აუზი არავინ არ დაგვხმარებინა რა, ჭყუმპალაობთ აქ გიჟებივით. ვინ გაწმინდა ძმაო, მე ვიყავი ჩასული წმენდაო. მე კიდევ ვედროებს ვათრევდი აქედან იქეთ, აქედან იქეთ. ზატო ოქტობასს ერთად ვაგროვებთ. ეგეც არის ხო. თითოეული ჩვენგანი ჩვენ თანხას ვაკონტროლებთ ჩვენით და ისე თან რომ სხვებისთვის ეს თანხა არ ჩანს და ნებისმიერ დროს შეგეძლიათ დატოვოთ ჯგუფი და იმედია ვიღაცები ბოლომდე დარჩევით და არ მოგვიწევს მარტო ყიდვა. აი ბატონი ლევანი მაგალითად უკვე ტანსაცმელით ჩადო და მოკლედ მადლობა TBC-ს რომ არის ჩვენთან ერთად. ეხლა კი შეგვიძლია დავიწყოთ. დაუვაე. წესები მარტივია, ხუთი სროლა, 3 ქილა. 3 ქილა. წავიდა ეხლა რა, დიდი ხანი გელოდი. არ ვიცი თუ იღებ. წეღან დავაკუე, მაგრამ. არ ვარ შენს ხო, გატეხე. მოდი შემდეგ აი, რა შანსი არა. აურად აქ -500 აურად. გუნდი ვერ ავადე. კედელს არ უნდა გაარკვე. ხილა რთულია. რთულია. აუ, სულ ყველა ქვევით ვისროლე. ამას მაინც გავაკეთებ ერთხელ. აი ამას არ წამ. ნუ ახლა აი, არა რაღაც უშავ. წარმატება. მიდი, მიდი. აი, ყველაზე კაი ბოლოები. 10 სროლა არ არის? ძალიან მეც. წავედით? დავაი. დავაი. აუ, სახეში გაირტყე. იქ არ იქ ყვავილია რა, აი. უნდა გადაყირავდეს თუ ყრავს ტაკარტმაზეც. ვაიმე! ნუ წააქციე. ეგ მერე გავარკვიე. არა შეჩემ. რომელიმე მაინც თუ გავარკვი ერთს. ასავე ქალი ჩადგე. მე ერთად წოდა. მოწო სპორტი, დავაი. ნუ გაარტყავს ეგრევე. ო! რა წავარდეთ. ნუ მეც ვეღარ გაარტყავ. ნუ მოდი, ხო, გამიგე მოგიგებს. არ არის მარტო. ოი. აა გაუვარდა ისიც. რა გაუვარდა მეორემ რა ახლოს ჩაიარა. რომელს გაარტყი ლუკა? 9-დან 0. 9-დან 0 რა არის ცოტნე? 9-დან 0 არის ლუდი, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ ბევრ ადგილას და ძალიან გემრიელია თუ უფრო მეტად გრადუსიანი ლუდები მოგვწონთ. ამ მაგრა წევს და. ოპა, ოი შენი! არა, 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 არა. თარსი, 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 თარსი. ოპა! თარსი, თარსი. ოპა! ახლიდან ხო ეხა ის გაუვარდა ამას. არა, ყველა მეორეზე გავედი, სად? მე არა, იმაში GoPro-ში რამე არ მეხდება? აა კი, ფული გაქვს მოსატანო, როგორც მithარი. გადავედით შემდეგ ჩელენჯზე, მეგობრებო, ეს აქაც რა მაგარი კადრია, რამდენი კამერა გვაქვს ბავშვი, ანუ ამდენი ფული საიდან? რა მაგარი კადრია. შემდეგი ჩელენჯი, მეგობრებო, არის კატერების ჩელენჯი და ვინ მოახერხებს სამი წრის დარტყმას, ყველაზე სწრაფად ამაზე იქნება მოგებული სამი ქულა. 1 2 3, წავიდა. ო, მაგარი აპასია. აბა რა, ჯის? კედელ კედელ, მიდი, კედელ კედელ. გაფუშტა ეხა ჩემ უმაზე აღარ იყო. პირველი წრე. აა დაკარგა დრო. მეორე წრე გაჭირვებით. ბიჭო, ძალიან იჭერდება. ო ეგ არის. ბოლოს დავამუღა, ბოლოს დავამუღა მე. მზად ვართ? წავიდა. წავიდა დრო. აა აერია, აერია. ნუ რა ვიცი ხა. ცოტა ნასვამი ხარ შენ? ერთი ქილა მაქვს დალეული ჯიგარო. ნუ ის ამის ტარება არ შეიძლება ნასვამზე? ნუ ახა. შენ არაფრის ტარება აღარ შეიძლება. ო, დაამუღამა, დაამუღამა. ე რატო შემო? ო შემოგვასხა. ორი ხო? კი. არა! გაეტო, ვიღაცას გაეტო. ნუ რა ხელაზე მოვარდით რე. არა ვიცი. ე ბიჭო, წადი მათ. ეგ არის. ბოლომდე გახვედი კილოს. ა გვიან გამომირთო ძმაო. აი, წავიდა დრო. დავაი. დავაი აქ იყო ესე რომ დავაი რო უწყე. ნახე, ნახე ბიჭო რა პრაგმატულად თამაშობს ბიჭო. აუ რა ფურსულა ბიჭო. აი, კაი რა რა. ნახე, ვაკაიფე, მიდი რაღაცეები გვანახე. ხო და ამუღამე შენ. ოპა! ვიღაცას გაეტო! ვიღაცას გაეტო! ამო, ამო. ოპა, ავიდა, 10, 10, 10. არ უნდა ჩაფრეს. დრო. ხან გამოუგე? შექება კედელზე ავედი მე ახლა რამდენი მოვიგებდი. მქონდა? 53 იყო? 54? ბიჭო რა. ჯანდაბა. ვა, პირველზე ვარ ბიჭო, რას ამბობ შენ? ოპა, ადი, ადი, უკვე ბუნდიშს კარგად იწყებ ფონსონს. ეს არის ძალიან კაი სტარტი. გუნდის ჯიგარი ხარ. ანუ გოპროს არ ხარ. მიდი, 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 მიდი. კარგი ხარ, გააფხანა, გააფხანა. მიდი, მიდი, მეორე უნდა გავწურო, მეორე. ერთი ხაია უნდა რაღაც რა. აბა, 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 ა, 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 ე, ე. ძალიან ფრთხილად ადი. გუნდის სანახაობა რაღაცა. სანახაობა არა ის. მეც ეგრე მეუბნებოდი და ავედი კედელზე, გუნდის არ გინდა მიდი. მიდი, მიდი, მიდი. აა, ცოტა გრილი დააჭირა რა. დავიდა იმაზე. აუ. ოპ, არა, არა, კაია, კაია. ოპა! გაეტო! მეორე უკვე არ უნდა მოგვარო. გაეტო! თუ არ მომეფარები ცოდნე? გაეტო! ოპა! აუ, აუ. მე მგონი გაეტო. აუ. აუ. ვერ შევიდა ფინიში. ბოლოზე გავიდა? აბა რა იქნებოდა შეჩემა? გუშინ ვტესტავდით ჩელენჯებს და რატო ლუკას შემეცი, ხელი არ რა გაუგდია. ნუ სხვა რაღაცას არ გაუგდია, მაგრამ ესეც არ გაუგდია და აი ეს მე მგონა რომ ძალიან სახეს გაგვახელდა, მაგრამ ფსიქოლოგიურმა ზეწოლამ გამოიგო შედეგი. მე ვერ წარმოვადგინე რომ ცოტა იმედია ამაზარზენი იყო რომ ბოლოზე არ გავიდოდა. მაგრამ გუნდი შავ ამაზარზენი აღმოჩნდა და მე მოგიგებთ თქვენ. გამოგიღებთ. ჩათ, პირველზე ვინ არის ჯერჯერობით? არ ვიცით. მე ვიცი. შემდეგ ჩელენჯზე გადავიდეთ. მეგობრებო, შემდეგი ჩელენჯი არის ტუალეტის ქაღალდით, ვინ ახლოს მოიტანს სწრაფად წყალს. სამამდე დათვლად, აი და დაწყება, ხო? 1 2 3. ოი, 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 რატო მოიჭრა? არა! რატო მიჩქარე, კაი რა. შენი გადმომივიდა წყალი. ოთხზე გადავიარე, ბიჭო. წყალი გადმომივიდა. წყალი გადმომივიდა. მეც გადმომივიდა. მე რამენაირად ვერ გავამთელებ ეხლა რომ რაღაცა. ბიჭო, ძალიან უსწორმასწორო ის არის რა. ვაიმე მე ჭიქა მიმდის. მე მანამდე ვუცდავ რომ აუ არა. ეს რა არის? რა უნდა ვქნა ეხლა? დაგემძრა? ბიჭო, ჭიქა გადავიდა იმიდან, ძალიან ნაპირში პრობლემაა, შენი პრობლემაა. გონდი. მე ვწევდი შეჩემა. არა, ძალიან ნაპირში იდოს. უ გალა მოწმინდა აუ ის ის. ეი. მოდი, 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 მოდი. რანაირად არ გაგიწყ, აუ რა ჩემი ბრალია რა. ჩემი ბრალია ზუსტად ოპა! აი რა. მე შემოვიტანე. აა მეორეზე გახვედი? მე პირველზე. ე, ამას ხმარობ ბიჭო. ნუ ამძღნერდი შეჩემა რა, აიღეს. სამი ქულა მეგობრებო, 2 1 იქით იმ ბიჭუნას და ამას ნოლი. ცოტნეს ტუალეტის ქაღალდი თვითონ. გადავედით შემდეგ ჩელენჯზე. ბიჭებო, წყალი რო დააბრუნო თავში რა. შემდეგი ჩელენჯია ბუშტის გაშეთქვა, ბოლოს ვინ დარჩება ის იგებს. 2 1. გაადინა წაპადი შეჩემა. აქ იღა. ეს ეგრევე 3 2 1. გავიწიე და სახეში მოყვა. ჩვენი ირგვლიანი კარგი 3 2 1. ეგრე გააქანავე, გააქანავე. ორი ამოცხარა. ორი, სამი. რა კარგად მოხვდა. შემდეგი ჩელენჯი კი არის პინგ-პონგის მეგობრებო, დავიწყებთ რაკეტკით, გადავალთ ჩუსტებზე და დავამთავრებთ ჩამჩებით. აი ეს იქნება სამ ჩაგდებამდეა მოკლედ ჩვენი მინი ტურნირი. პირველი კი ერთმანეთს შევერკინებით მე და მოწო. სანამ თამაშზე გადავალთ, კი დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩვენს კიდევ ერთ სპონსორს, TBC დაზღვევას, რომელიც გვაძლევს საშუალებას ავიღოთ ავტოპასუხისმგებლობის დაზღვევა თვეში სულ რაღაც 17 ლარად და თავიდან ავიდიდოთ 10,000 ლარამდე ზარალი, რომელიც შეიძლება მივაყენოთ სხვა ავტომობილის მძღოლს. და მანქანას, ავტომობილსაც. არა, მე ხო ახალი მძღოლი ვარ და გიჟებივით დადიან. შეიძლება ვაფშე არ გინდოდეს, მაგათ არ. მინდა გითხრა, იმ დღე შენ ჩაგიჯექი და ცოტა შემეშინდა. უნდა გეშინოდეს შენ. მინდა გითხრა, მე კნოს ჩაუჯექი, მანქანაში მშვენივრად ატარებს და მართლა გიჟებივით დადიან, დღეს ერთ ორ ადამიანს ვაგინეთ. ხო, მაგრამ დაზღვევა არასდროს არ არის ზედმეტი, რაც არ უნდა შუმახერი იყო, ამიტომ 17 ლარად ჯობია რომ თავიდან აირიდო ეგეთი რისკები. ავტობუსს რო დაიჯახო სად მიდიხარ? რატო შეგეშინდა? კაი, მადლობა TBC დაზღვევას და დავიწყოთ. აუ რა ქარია შენ? შენი. შენ გადადიხარ ხა იმაზე, ჩუსტზე. ა მე გადავდივარ. ხო. ეხლა მე გადავდივარ ჩუსტზე. ნუ ახ შენი პრობლემა. კალომ ჩაიცვა შენ ჩემი. ოპა! კალომ რაღაცა იცოდა. ა შენ ჩემს. ესე ჯობია ხო აშკარად. ოპა! მე გავედი ფინალში. ეხლა ესენი არიან. აი. ჩვენი. ერთი დებილი ჩუსტია. მოდი აქ. ო არა, აი რა ვიდრე. მესამე ადგილი დავაი. ზაბუია. რატო შეეხე? ავე, ჩამჩების თუ მოდი, ჩამჩები ბოლო წუთი. აა, შენ ორივე ჩამჩი რა ცოტა მეგონა წავა. არა, შენი. ფინალი. რომ აიღო ქულა. ქულა! ეს ეს ურჭმულა მოგისვა. ჩუსტი ძალიან მაგარი ვარ. ე, თუ არ ეგეთ მაგარი. ფუშ ბიჭო რანაირად ჩემთან მაგრად ამუღამე. უკუღმა ვერ დაარტყა. არა შენი. მაგარი დაძაბული ბრძოლა. ხო, აქ ვინც აწვდის ეგრევე. აბა რა! გადაშაა ჩემი პრო. კარგად დაუნიზე, იქ შუა ზოლი რო აქვს იმაში დაუნიზე. ოპა! ქარმა წაიღო. რა უნდა ბიჭო ნახე? ორი ქულა ავიღო, სამი აიღო გუგიშმა. ცოტა უნდა გამხოროებულიყავი რა. მეგობრებო, გადავედით შემდეგ ჩელენჯზე უკვე აუზში. შემდეგი კონკურსი კი ძვირფასო მეგობრებო არის აუზის და არის გუნდური, მე და ლუკას მოგვიწია ჩემ ძმას ერთად. და ის ორი MMDM-ი ერთად არის კიდევ მწვანე და ერთად. გადი გადი ბიჭო ვიყიდ რა. გვექნება სამი სეტი და თითო სეტი იქნება ხუთ ქულამდე. თითოეული სეტის გამარჯვებული მიიღებს ქულას. ანუ მე და ლუკამ თუ მოვიგეთ სამ ქულას შეგვიძლია ავიღოთ და მე პირველ მეორეზე გავიდე. აბა რა. წავიდა! შენ ხარ. 1-0. არც გაინჯვრა კალა წაიკიდა. არ ვერ მიოთხე. გაუშვი შეჩემა. წინ კიდე. აბა რა. აქედან გარტყმა, მე დავარტყამდი აგერ რა. აი. აბა რა! დიდი გუნდში კაი იყო მომეწონა. აუ, აბა რა! აუ, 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 აი მიზდევდა შენ. ე, ხარმა შეუცვალა შეჭა. აი ესე მოუხვია ხარმა. მოუხვია, კალა ესე მიდიოდა და აი ესე მოუხვია. დავაი, მოდი გუნდი. რა დაიყო მე? დაირატყა შენ მე ვარ. აიხარ გუნდი! აბა რა! ჩავარდი! ოპა! როგორ აიწია? პოსეიდონი! შეჩემა. რა ხდება? აი ეგ ორი წელი! აი ესე დატრიალდა. აბა ბიჭო, პრესტიჟის ქულა იქნებ. აა ესე გაგვიწირდა. ბიჭო, ეს ქარი ამის დედა ვარ რა. აღე ტოპკაზე ვიდექი. რა ცოტია? 4-4? გუნდიშ! ა, მიდი გუნდიშ! გამოიწვეთ. ისა ძმებო. მეგობრებო, მორიგი ჩელენჯი დასრულდა. ერთ წამი ვიტყვი რამ, რაც მაისურები გასვანეს. რა გინდა ეს? ეგეც მართალია, დამიგუგე. შემდეგი ჩელენჯი დასრულდა, ორი ქულა ვიღეთ ჩვენ, თითო ქულა ცოტნემ და გუნდიშამ და გადავინაცვლოთ შემდეგი ჩელენჯისკენ. და შემდეგი ჩელენჯი პატივცემულო მეგობრებო, სანამ გამოცხადდება, შევახსენებთ მაყურებელს ჯერ ისეთ რომ გამოიწეროს ჩვენი და დალაიქოთ ვიდეო. ეს იქამდეც უნდა გექნათ, მაგრამ მე არ უნდა გეუბნებოდეთ ეხლა, მაგრამ კაი ხო, ვისაც არ აქამდე ყველა ვქნა გიორგი, ხო იცი რომ ყველა ვქნა, კაი რა. და ჩვენი წარდგენა არის ბეტსონ სპორტი, განსაკუთრებული ყურადღება კი ამ პერიოდში უნდა მიაქციოთ ფენტეზის მსოფლიო ჩემპიონატია და გაგანია ფენტეზი მიდის ბეტსონ სპორტის აპლიკაციიდან შეგეძლიათ რომ ითამაშოთ ფენტეზი. აა, ჩვენი ისიც მოვიდა. რაც შეეხება შემდეგ ჩელენჯს, ეს არის აქლემის მოთვინიერება. ვნახოთ ვინ ავა პირველი აქლემზე, ვინ დააფიქსირებს საუკეთესო დროს. მაგრა გააფორმე. ლუკა. 1 2 3, წავიდეთ. ოპა, წვალო, წვალო. ჩემ რა წვალობს, არ ვერ ავა. ამოტრია, დაიშვას, 7 და 11. აა, გამიკვირდა მაგრა, როგორ მე მაინც დასულიყავ. ცოტა მერე რანაირად დავსულიყავი. 7 არ არის ეგ. 1 2 3, წავიდა. გაგუდა, გაგუდა. მიდი, მიდი, დატაპა, დატაპა ეს გინდა. მიდი, მიდი. ოპა, წა. არ დანებდე. ქონდი უკბინე. მიდი, მიდი. აუ. აუ არა! კომბლეში რომ ბატონი იმაზე ჯდება ცხენზე. მიდი გუნდიშ, მიდი შენ შეგიძლია. ბიჭო, კისერს მოკიდე ხელი, კისერს. კისერი აუღე, კისერში მოკიდე. კისერი აუღე გუნდიშ. მიდი გუნდიშ არ იცის, მიდი. გუნდიშ დაისვენე, დაისვენე. ოპა, აუ რა ხმები გამოდის. რა კაღრუჭი გაუდის. რამდენია შანსი რომ გასწრებ? არ იცის რა. გუნდიშ მოდი აქედან გამოირბინე და ვითომ აქედან ახვედი მიდი. რა დაღლილები არიან, აქლემი და. ბევრი იცინე ჩვენ, ჩვენც მოგიცავთ. მოვიძე მე არა ვარ. ო, აქეთ უნდა. ესე რომ დავშლი. როუზია. ჩაგეთავა. აუ რა უნდა. შანსი არ გვაქვს აბა ჩვენ. ოპა ოპა. დედ, დედ, ოთხ. ოპა, ეხლა. ოპა, ეხლა ვნახოთ. მიდი, გადადე ფეხი. გუნდიშ, მიდი, მიდი. მან როუზიც დაეტევა დაჟე. მიდი, შენ ჩემ გადადე ფეხი. აიწიე ცოტა, აიწიე. ჩამომსხენი. აქლემი. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. მიდი გუნდიშ, მიდი ცოტაზე. ცოტაზე. ცოტა, არა. ბრავო! ბრავო! ოიმე ეს რა იყო? მოკუდე. ბიჭო, მამა. აბა, ფეხით რო დაიწყო ჯერ. ოპა! აყვინთავე, აყვინთავე. მიდი, კალა, არ გეშქარება, მიდი, გაქვს ორი წუთი კიდევ. გამოიქეცი, კალა და ისე ქენი, მიდი. ო, ეგ კაი. ოპა! 52. 1 2 3 წავიდა! წავიდა, შეცემა! წავიდა! წავიდა! წავიდა ვიცი რა. პატივცემულო მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო სულ დასრულდა ეს ვიდეო. მე მგონი საკმაოდ დიდი გადაღება იყო, მაგრამ გავერთეთ კიდევაც. და ვინ გაიმარჯვა? რაღაცა გეთქვათ, რომ გავერთეთ კი, არა, აგრა გავერთეთ და ვინ გაიმარჯვა, გიორგი? ნორიოს საპატიო მოქალაქე გახდა ლუკა კალატოძე, რომელმაც ნორიოს პირველი ოლიმპიადა მოიგო. და მიულოცო. ვის არ ჯეროდა, ვინ აა ყველაზე მაგარი და ძლიერი? ინდოეთმა მოიგო პირველი. ინდოეთმა მოიგო პირველი ნორიოში. დაგვალაიქეთ, გამოგვიწერეთ, გვემეგობრეთ და შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომდგენი არის ბეტსონ სპორტი..